სამომიტი და გილოცავთ დიდი მადლობა ბრძანებისთვის დიდი მადლობა თითოეულ ქვეყანას და განსაკუთრებით იმ ადამიანებს ვინც ამ წლების განმავლობაში მონაწილეობდით ამ ისტორიული მისიის შესრულებაში 2003 წლის ვარდების რევოლუციის შემდეგ საქართველოში ყველა ადმინისტრაციულ შენობაზე ყველა სახელმწიფო დაწესებულებაზე აღიმართა ევროპის დროშა. მაშინ ბევრმა აღნიშნა რომ ეს უტოპია იყო. მაშინ ბევრმა აღნიშნა რომ შეუძლებელია საქართველო ჩამოყალიბდეს სრულფასოვან ევროპულ სახელმწიფოდ. გავიდა 10 წელი და ჩვენ დღეს ვაწევთ ასოცირების ხელშეკრულებას ხელს, რაც პირველ რიგში იმას ნიშნავს, რომ საქართველომ გაიარა გზა გასახარზე. ანუ საქართველო აღარ არის გზა გასახარზე, საქართველომ უკვე გააკეთა არჩევანი და საქართველო სხვა გზას ან სხვა გზის შენაკადს აღარ დაადგება, საქართველო დაადგება ერთადერთ სწორ გზას ევროპისკენ მიმავალ გზას. მე მინდა ყველა თავობის საქართველოს მოქალაქეს მივლოცო ეს დღე. მე მინდა მივლოცო ეს დღე საქართველოს ყველა თავობის ხელმძღვანელს. მე მინდა მივლოცო ეს დღე საქართველოს ყველა პრეზიდენტს. მე მინდა მივლოცო ეს დღე ზურაბ ჟვანიას, რომელმაც პირველად თქვა, რომ საქართველო მე ვარ ქართველი, მაშასადამე ვარ ევროპელი. მე მინდა ეს დღე მივლოცო მიხეილ სააკაშვილს. მე მინდა ეს დღე მივლოცო ზვიად გამსახურდიას. მე მინდა ეს დღე მივლოცო ედუარდ ჭავარდაძეს. და მე მინდა ეს დღე მივლოცო დღევანდელ მთავრობასაც, და მიუხედავად ჩემი და ჩვენი დამოკიდებულებისა, და მიუხედავად იმისა, რომ ეგვარა ზეციური ბანანასავე დაეცა ეს დიდი მისია მას თავზე, მე მას მინდა ვუსურო, რომ წარმატებით ზიდოს ეს მისია და საქართველო მიიყვანოს კიდევ უფრო დაახლოვოს ევროპულ ოჯახს. ეს ჩვენი თითოული ჩვენთაგანის ვალია ჩვენი ისტორიის და ჩვენი შთამომავლობის წინაშე. დიდი მადლობა ძალიან ბევრ აქტობ ადამიანს, რომელიც ფასდაუდებელი შრომა არც კი იცის ჩვენმა საზოგადოებამ ამიმართულებით. დიდი მადლობა სწორედ აი მოსახელო გმირებს, რომელთა შრომაზე, რომელთა ჯანფაზე იდგა ყველაფერი ეს, რომ დღევანდელი დღე შემდგარიყო. მინდა ვუსურო წარმატება ჩვენ ქვეყანას ამ თუ გზაზე, იმიტომ რომ მე ვთქვი, რომ ეს არ არის ზაგასახარი ჩვენ გავიარეთ, მაგრამ ეს გზა არ იქნება ადვილი, ეს გზა იქნება რთული, მაგრამ ერთობით, ერთობლივი შრომით ჩვენ ამ გზას ღირსეულად დავძლებთ და საქართველო დაბრუნდება იქ, სადაც არის მისი ადგილი, ერთიან ძლიერ ევროპაში. დიდი მადლობა და გისურვებთ წარმატებებს.